Մոգե սալմեպի մեկոբրեբո մեր որ գյորգի խինգավա վարձ մեն դակոյի թեպուլի սուկճր մետ խոլեպա միջիս ասետույիս է վես տեպի ոմ էրտմանետի կավուգո ռաստանգուակ ամստակ մեջի դա ասե չեմնիք։ Թեմ այխեպա շավի ճերի դա կորոնա վիրուսին։ Ես մեորը նացելիա, վիսաց պիրվելի նացելի արգի խուրեպիա, չէ գիտլիա, չեմի YouTube-ի, մայի վիդեոս դա Facebook-ի, Սադա չեմի վիդեո ուրցել դեպա, մոգ լետ ես մեորը նացելիա, դա մոգ իսև գավակզել է պսամ թեմազը։ Շավի ճիրի նախատի շեղխետու կիտև էրտխել, դա կիտև ռաղացա արիս, դա այակ չանց նեմսի խլապիա, դա գույելի վիտց։ Ես լոգիկ ուրիս չեն է բա, պիրիկշին կաչոյն էպ սալոմ է զուրաբիշվիլի, ռոմերցած վակսինա այցրա, դա թյթոն սալոմ է զուրաբիշվիլի պորմաշի չանց իսրոմ գուլն կերթան արդ դամագրեպուլի նեմսի խլապիա, դա այ ամիտ դավապիկսիր է, դա մերը չեմդեկ կավակզելոտ սխատեմաս, անում չավծերոտ նեմսի խլապիա, ողոն ինգլիսույ նատարգմնի, ասեից էրեպա, դա իգիվ է նայրած, ռոգոս մե ինպորմացիավ, պավլոպս, ռոգոս չեմի վիդեով պիրվեն նացիլիս, իգիվ է նայրած վակետև, դա մինդարով խոլա խորադղեպի տաղակուրդետ։Այ ես ես մեկովրելով, այակ ծերիա, կորոնա, ռաղաց տանաչենի նացերեպի դա ասի շեմնետ։ Երցադրդի ամս նախատի ռասաց մեվ ծնոպ, դա շեմ մի ձլիավ թկատ, չեմի իստորիա մոգիղվեպիտ, թու կարգի ինքնեպը իսրոմ բոլոմ դեն, թու մոյ Մոգլետ, մե վիղավի իսետի, մե վիղավի սուստիտ, գոնեպա կաճակ էտելի շիմքոնդա, արմե խսնեպո, դա առանայրի ուվրոլ սուստի վիղավի, դա ասե շեմնել, մքոնդա շեղեմիլ, մքոնդա սաղգորը, դա ասե շեմնել, ուվրոլ առապերվիցի ռահում Այի ճալիան սուստի վիղավի դա ձալիան գադակետելի վիղավի գոնեպա, իկետելո դա առապեր մեղսնելո դա, չոհելը բիրույի վիղավի, խողտեպիտ, խոդա ասետ վիղավի, խոդա, սինձ մարիմ նախ է, միչույն էպ թիտքոս չեմ ուբանշի կացիշվիլի Դա ռախասա խտեպոտա չին էտ շիրա, անում կորոնավիրուսը։ Հոտա մի ես ռոմ մի խուտի գոնեպա կամեղսնա, դա մերը չամեց էրեպինա վիդեով։
რომ გამეუსელებინა ყოველთვის, რომ იცოდე რა ხდება. და მინდოდა რომ უსაფრთხოებით ყოფილიყო და რაღაცაზე, ხო? მე ხო არაფერი ვიზოდი, ერთადერთი სიზმარი რას მიმანიშნა, მაგიტომ დავიწყე ამ ემოციის ოსა ჩავიწერე ამ ვიდეო გავრცელებაში. Და ამას ყველა გიჟა ჩამთვალა რა რაღაცა და ასე შემდეგი რა. ხო წარმომიდგენიათ. ხო და მერე ესე იგი, მერე აღდგომის დროს მაშინ ადაწყებულა აღდგომა რა. Და გადავწყვიტე რომ წავსულიყავი დეკანოზი შალვა კეკელიასთან. ჩავედი, არ იყოს შალვა კეკელია ის რომელსაც იოანე ერქვა, იოანე ველაპარაკებოდი, მაშინ არ ვიცნობ ეს სახელი, მაგრამ გავარკვიე მაგის სახელით. ხო და ეს იოანე მე ვუთხარი რომ შალვა კეკელია ნახვა მინდოდა თქო რა. გადარეკეს და რაღაცა ესე ელაპარაკებ და მე მითხრა რომ ისა ხვალ შეგიძლიათ მოხვიდეთო. მეორე დღის წინ ჩავედით შალვა კეკელიათან. დაველაპარაკე, შალვა კეკელია დაველაპარაკე. რას მესიზმრებოდა, გავაფრთხილებ, მეთქი რამე არ მოხდეთ თქო რაღაცა. ანუ ერთადერთი სიზმარი მოუყევი ყველაფერი. და იმის მერე წავედი სახლში. მეთქი შალვა კეკელია რამეს გააკეთებ და მოაგვაროს რაღაცაზე რა. მერე ფიქრო, მერე რამოდენიმე დღეზე გავიდა და თითქოს არ მიჯერებდა რა. და ისევ ჩავედი შალვა კეკელიასთან. მერე შემთხვევით მივესწარი ის რომ ხალხი დგანან და ზიარებას იღებენ. ხო და ეს იოანე და მეორე ვიღაცა იყო და აზიარებენ ყველა ხალხს რა. და იოანე რო დამინახა, სახე გაუწითლდა და ჩემსკენ არ მოვიდა, მიმალა. და ამ დროს მერე დავიწყე ხმამაღლა ყვირილი. გაბრაზებული თვიყავი რა. არ მომეწონა ეს საქციელი და მაშინვე გაუბრაზდი. მერე ცოტა ხნით ხალხი ნენელა დაიშალა და ეს კიდე იოანე ნაცვლად შეცვალა ვიღაცა ადამიანი და მოვიდა ჩვენსკე. და ზიარებას მაძლევს. მე ვუთხარი არ გენდობით ხო რაღაცაზე ვუთხარი რომ ის ბიჭი უნდა ყოფილიყო, ანუ იოანეს ვიგულიცხმე რომ ყოფილიყო ის. ხო და რომ ვუთხარი არ ის უნდა ყოფილიყო იოანე, მაგად მაზიარო და რაღაცაზე ვუთხარი რა. ხო და ეს კაცმა თქვა რომ აგინდაო, ნუ გინდაო, წავიდა რა. მერე ნენელა გაიშალა ხალხი და მე გამოჩნდა შალვა კეკელია, მივიდა იმას ვიღაცა ტელევიზია ლაპარაკობენ რაღაცა და მე ჩემსკეს მოვიდა, ანუ ვუყურებდი და დამინახა და მოსულიყო რა, მოვიდა. ლაპარაკით დავიწყე და ვუთხარიო ესე რატო მექსევიან ხალხიო, რატო არ მაზიარებენ და რაღაცა კერილით ვიყავი. მე დავიწყე ლაპარაკი და მე ამ შალვა ფიზიკურად არ უნდოდა სინამდვილეში არ უნდოდა ჩემ გაზიარება, მაგრამ გააკეთა. იმიტომ რომ ხო და წამოდიო გაზიარებინებს ო რა რაღაცაზე, ხო? მივედი ყველაფერი რას შეასრულა და ანუ მივიღე ზიარება, ნაჭერი პური ზიარება, მე ლოცვა და ასე შემდეგ რა. და ბოლოს მე ისე დავუწყე ლაპარაკი სიზმარში, რას მე ვნახე და ყველაფერს ვუყვებოდი იგივეს. კორონავირუსი ნაკაშირები, სიზმრები ვნახე და იმითი მიხედვით მოუყევი და რაღაცა დანარჩენების. რომ ბოლომდე დამითმო და რაღაცა. და ამ დროს რაღაცა ვიგზენი, ამ დროს რაღაცა დამინახე, რაღაცა თითქოს მოძრაობს, რაღაც უცნაურობა. და მე მოკლედ დავასური ლაპარაკი და მე წავედი სახლში და მეთქი სოდა დამიჯერა და საქმეს მოაგვარებ რაღაცაზე, ხო? აი ესე მინდოდა რას მე ვაკეთებდი. და სახლში რომ წავედი და მამაჩემი მეუნებაო, დაწექიო.
და გაღიზიანებული ვიყავი რომ რა დროს დაწოლა აი ჯე დილა არის ხო და რაღაცაზე რა და მეონება დაწექიო დაწექიო და დავწექი სმენის აპარატი მოხსენი საითო მე არაფერი არ მესმის უბრალოდ ერთადერთი მატო აპარატი ვიკეთებ და მესმის რა ხო და ეს აპარატი რომ მოხსენი არაფერი არ ესმის ვწევარ და პირსაწმენი თვალები დავიფარე და გაღიზიანებულად ფიქრობდი რა უნდა გამეკეთ რა უნდა გავაკეთო ამ დაწოლო დაწოლის დროს რა და ამ დროს მომესმა მარჯვენა ყუში შიგნიდან მოჩურჩულა მომესმა და მეოვნება გადი აქედანო ავდექი და რაღაცა ხდე მეთქი რა ავდექი უსპარ ტრაფად ავდექი და მოუთხარი წავედი აქედან თქო წავედიო და ამ დროს მამაჩემი გამაჩერა რა არ გამიშვა ხო წარმომიდგენია რა ხდება როგორ რა ხდება რომ ამ მოჩურჩულ ყურში რომ გავსულიყავი დავიხუპებოდი მე ხო და კიდევ კარგი მამაჩემი გამიჩერა არა ვაწახვიდეო გაჩერდიო და გაკვირებულიო როცა მე უთხარიო წავედი აქედან ყუში მიჩურჩულა და გაუკვირდა მამაჩემი და მეუნება დაწექიო ესე და გავღიზიანდი რა მეთქი და გადავწყვე და მაინც დავწოლილიყავი და რა გავქნა მეთქი რა მერე ისევ დავიფარე თვალებზე და მიჩვენებს ისე და მერე დამიწყო ამას გონებაში თითქოს მძინავ და რაღაც მიტრიალებს რა ხო და ესე მეუნება აიო შენ ცოდული გაქო შენ სახელად გიწერია დევილ სამი ქვედატირი ენ ანუ ეს რას ნიშნავს ეს ჩემი ზედმეტის სახელია რომელსაც ვიდეო თამაშები თამაშობდი ასე ვიგონებდი სახელად ხო და აი ეს გვიხსნის ამ რაღაცას ანუ დევილი სამი ქვედატირი ენ ანუ დევილი ნიშნავს ეშმაკი ეს მე ვიცი ხო და ნაცვლად უნდა დამეწერებინა ანგელ და მერე ქვედატირი ენ მე ვთქარი ენ რას ნიშნავს ენ არის უკეთესობის კენო ხო და მერე შემდეგ დაიწყო სიზმრები ესე იგი როცა მე წევარ მარჯვენა ხელი ვამოძრავებ და გულმკერდთან თითსვადებდი და სიზმარში შევდივარ ესე იგი ეს ჩემი სხეული არის რუკა ვიმყოფები ამ რუკაში და სიზმარში ვხედავ თითქოს ისრაელში ვიმყოფებოდი ას გამწონება არ იყო ასხები არ იყო უბრალოდ ყავის ფერია და ჩოლებრივი ამინდი და მივდიოდი და თითქოს ტერიტორია არის დაკეტილი ჯარები არის და თითქოს აღშეგვიშვებენ რა გავჩერდი და მე მარცხენა პატარა კარები აღმოჩნდა რაღაცა ძალიან პატარა კარები მიწასთან და გავაღე და მე ჩავარდი ღრმაში ანუ როცა მე ამათ თითს ვარდებ მე მაქვს გულმკერდი ღრმა ჩავარდნილი მიხვდი ხო და ეს რა სიზმარით მიჩვენებ ანუ ღრმაში ჩავარდი წყალში სიბნელეში მე ამ თითზე მიუყვები აქ უკვე ჩანჩქერია აქაც უკვე ჩავარდი წყალში ისევ მე მიუყვები უკნიდა ხერხემალთან და ხერხემალი მაქვს დაზიანებული რა ხო და ამ ხერხემალთან რომ მიყვები ესე იგი სიზმარში რას ვნახე როცა მე ღრმაში ჩავარდი მე შემდეგ ჩანჩქერივით ჩავარდი და მე უკვე სიარული შემიძლია ანუ ხერხემალთან და რომ მივედი ცოტა სინათლე მოჩანდა როცა მივედი და ვიპოვე ეკლებიანი გვირგვინი ავიღე ხელი და გამოჩნდა შალვა კეკელია და ტაში უკრავდა
და ეს სიზმარი რო დავთავდა, ისე მიჩუჩულა ყუში და მეოვნება ყოჩა. მე რა შევებოდი, ეს რო გავიღვიძე ჩულებ და ხო მიჩუჩულა და ამომნევა ყოჩაყო რა. ასე წყნარი როავდექი და მადლობა ღმერთო მე და მეთქი მადლობა ღმერთო და ესე რაღაცაზე ხო? აი არ ვიცოდი რა ხდება და რა არის და რა ხდება, ხო? უბრალო არაფერი არ ვიცოდი რა ხდებოდა. ხო წარმომიდგენია. და მე რამოდენიმე დღე გავიდა და ეჭვები მქონდა, რატომ მაინდამაინც მორჩურჩულე ყური. ფიქრობდი, ვინ შეიძლება იყოს ეს უცნობი და რაღაცა. ვერ ამოხსენ, უბრალოდ გონება მქონდა დაკეტილი. ხო და რამოდენიმე დღის წინ დასვენებაში ჩავედი სოფელში და მამაოსთან შევხდი და დაველაპარაკე ყველა რას მოუყევი ეს ყველაფერი. და მეუნება რომ ეს ეშმაკისაო პირჯვარი გადაიწერა და გამიკვირდა რა მეთქი რაღა ვქნა არ ვიცი და არ მაინც მეკეტება გონება და არ მეხსნება და ეს მამა რომ მითხრა და ეს ეშმაკისაო პირჯვარი გადაიწერა რა და გაკვირებულა ძალიან მე რამოდენიმე დღეს ცნობილი ადამიანი მივწერე და ისიც მითხრა მოჩუჩულე ხმას არენდო ახალგაზრდები იღუპებიან ხოლმეო და ხო და მეთქი ვახმე ეს რა ხდება და მერე დავიწ გაუბრაზდი და რაღა არის ესა და მერე ცოტახანი რაღაცა გამეხსნა გონება უსპად გამახსენდა იესო ქრისტე ფილმი რომელსაც ისტორიაში მე ადრე ვიცოდი იესო ქრისტეზე უბრალო გონებაში არ მეხსნებოდა არანაირად და ეს ფილმი რომ გამახსენდა რომ ეს იესო ქრისტე ეშმაკი მოჩურჩულა თელაპარაკებოდა ხო მიხვდი და ამის მიხედვის ეგრევე მიხვდი გამეხსნა გონება ამის მერე და ასე შემდეგ, ხო? ხო და შავლა კეკელიასთან ყოფნი იქი ყოფნათ აღარ შეიძლებოდა, უბრალოდ ვიგზენი რაღაცა ვიგზელი და ასე შემდეგ. და უკვე ამოხსნდება ყველანაირად. რას ეს ხდება? ხო და აი ამას რატო გიყვები ამ ყველაფერს? იმ სურათი ნახატით რას გაჩვენე ზუსტად არის ეს ამ ნახატში მე თვითონ ვარ ამ ნახატში საწოლში ძინავს და ზუსტად არის ეს ამოხსნილი რასაც მე ვცნო ამის ხმა მინდოდა რა გამოდის ეს ყველაფერი კორონა ვირუსი არის ბიოლოგიური ომი დანაჩენი არის ახაცა და მე შალვა კეკელიაშთან შევხდი და მე შევიცანი უკვე ის მინ ყოფილა ესე იგი ეს შალვა კეკელია არის ანტიქრისტე ეშმაკის მსახურება ანტიქრისტე ეხა რაც მე ვიცი მამა ნიკოლოზის შესახმე რაც მე ვიცი და თქვა რომ ნათქვამია რომ ეშმაკი ღმერთ ბაზავსო ზუსტად 100% მართალია რასაც ამობს ეშმაკი ღმერთ ბაზავს რაც მე მიჩურჩულა და ზუსტად ასე დაიწყვა ხო და აი ნახე რა ხდება ესე იგი ეკლებიანი გვირგვინი მე მაძლევდა ამ ეშმაკმა ამ ყველაფერი არის ლოგიკური კორონა ვირუსი არაფერი არა ლოგიკური არის კორონა ვირუსი აი საიდუმლო დაფარული ფარდა ანუ რა ამ კორონა ვირუსი ქვეშ რას დევდა სინამდვილეში ამიტომ მეგობრებო ხო არანაირი კორონა ვირუსი არ არის უბრალოდ ეს არის ბიოლოგიური ომი აი ეს არის
და მე რასაც აგიხსენი ზუსტად ამ ნახატში რასაც მე ვწნობ და ეგა ეს მე თვითონ ნახატში მე ვარ. ო წევარ ამაში. ზუსტად არის ესა. აი ეს არის დავასრულე რას მე ამოვწურე ბოლომდე და ერთადერთი რა მინდა ვთქვა. ანტიქრისტეს სახით მალე გამოჩნდება. მალე გამოჩნდება და თქვენ თვითონ დაინახავთ. ამისი დრო მოვა, რაც მე ვიცით. თქვენ მალე დაინახავთ. მადლობა ყურადღებისთვის.